ობოლი და ქოსატყუილა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა, იყო ერთი საბრალო ობოლი, უქონელი და უყოლელი. ერთხელ ობოლმა ერთი გუდა საფქვავი იშოვა სადღაც, წაიღო წისქვილში და დაფქვა. ამ დროს წისქვილში ქოსატყუილამაც მოიტანა ერთი გუდა მარცვალი და საფქვავად. წასვლის დროს ობოლს უთხრა: შინ ერთად წავიდეთ. ძალიან კარგი, დათანხმდა ობოლი. წავიდნენ. მიდიან გზაზე. ქოსამ უთხრა: იცი რა ვქნათო? რაო? კითხა ობოლმა. რადა ჩემი ფქვილი მოვზილოთ, შენი საფანლად ვიხმაროთ და კვერები გამოვაცხოთო. ძალიან კარგი, უპასუხა ობოლმა. მივიდნენ ობლის სახლში. მოზილეს ქოსას ფქვილისაგან ცომი. ობლის ფქვილი საფანლად მოაყარეს, ჩააკრეს თონეში და დაბრაწული კვერები ამოყარეს. ეს კვერები რომ ნახა ქოსა ტყვილამ, ეამა და ობოლს უთხრა: მოდი, ვინც უკეთესი ტყვილი თქვას, კვერები იმას დარჩეს. ძალიან კარგი, უპასუხა ობოლი. ქოსა ტყვილამ დაიწყო: ერთი ბატი გვყავდა, პაპა ჩემის გაზრდილი იყო. ისეთი კარგი რამ იყო, რომ მთელ ოჯახს გვინახავდა. სახნავი იყო, სათიბი თუ მგზავრობა სულის დაგვყავდა. მე ვჯდებოდი ზედა ხან მინდორში დავაჭერებდი და ხან თებზე და ერთხელ საუბედუროდ ტყეში მივაჭენებდი, უცებ ვნახოთ ერთი მშიერი ტურა გადმომიხდა. ეცა ჩემ ბატს და გვერდი გამოაგლიჩა. წაიქცა ბატი და სულსალევდა: მე მაშინვე გონს მოვედი, მოვჭერი ხე, დავგრიხე წნელი, გაუკერე იმით გვერდი, წამოვახტუნე და გავაჭერე სახლისაკენო. აბა ახლა შენი ჯერია ობოლა. ობოლმა დაიწყო: მამა ჩემს 100 ძირი ფუტკარი ედგა, მუდამ დღე უვლიდა და თვლიდა. ერთხელ ერთიც ნახოთ დაითვალა ფუტკრები, მოიკითხა და ერთი არ დააკლდა სათვალავში. მაშინვე აქეთ ვეძებეთ, იქით ვეძებეთ და ბოლოს ვიპოვეთ. თურმე ფეხი მოსტეხოდა და ზღვის გაღმა დარჩენილიყო. ვიღაც ავაზაკებს მოესწროთ, დაეჭირათ, წაეყვანათ, შეებათ გუთანში და ახუნევინებდნენ. მამა ჩემა რომ ნახა, ძალიან გაჭავრდა. ვინ მოგცათ ეს ჩემი ფუტკარიო? ისინი ვარზე შედგნენ, ჩვენიაო. აი იქით, აი აქეთ, გახდა ერთი ორო მტრიალი. ბოლოს მოავლო მამა ჩემა ყურზე ხელი და დაეზიდა წამოსაყვანად. ამ დროს მოსწყდა კისერი ფუტკარს და თავი ხელში არ შერჩა. მაშინვე ამოიღო მამა ჩემა ჯიბიდან ნიგოზი, მოუსვა კისერზე ფუტკარს და მოაბა თავი. ნანი გზარზე ნიგზის ხე ამოვიდა, გაიზარ მოისხა კაკალი. მუდამ წელს ბერტყავდით და ვყიდდით კაკალს. ერთხელ კაკალს ყვავი შემოეჭრია და სულ გააჩანაკა. ესროლა მამა ჩემმა ყვავს ბელტი და აქ ისედ არ დარჩა. გაიზარდა ეს ბელტი, გადიდდა, გაკეთდა სახნავ სათიბი მიწები. გავაშენე ზედ ვენახი, ისე უვლიდით, ვაზებზე მტევნები სულ წითლად ღვიოდნენ. დადგა რთველის დრო და ველით, ან ახლა მოუკრებთ, ან ახლა ორომ უცებ ერთი მელა შემოგვეჩვია. ისე გაგვიოხრა და ისე გაგვიტიალა, რომ ყურძენზე ხელი აგვაღებინა. ერთი სიტყვი წყალი გადაგვიწურა. გამოჭამა ვენახი. ბოლოს ვთქვი, მოდი ერთი წავალ, ვუყარაულებ, დავიჭერდა სულ კუდით ქვას მასროლინებ მეთქი. თქმა და ასრულება ერთი იყო: ვიპოვე ხვრელი, საიდანაც მელა შემოძრებოდა ხოლმე, დავჯექ და დაუწყე ლოდინი. ერთიც ნახოთ მოდის რაღაც და მოფაჩუნებს. მე თანგული მისკდება შიშით, თან ფიქრობ ნეტა დამაჭერინა მეთქი. მართლა მელა არიყო? ვტაცე კუთში ხელი და დავიჭირე. გაუსვი და გამოუსვი სახრე, გაუსვი და გამოუსვი. სიკეთე მოქცეს მე ის დავზილე დაქარიანებული კაცივითა. რამდენსაც დავარტყამდი, იმდენი პირიდან ბარათებს აყრიდა. ბარათებსაო? რაო მერე რა ეწერა იმ ბარათებში? შეაწყვეტინა სიტყვა ქოსატყუილა. რაო და ობოლს კვერი?
და ქოსატყვილას თხის კუდიო. დარჩა კვერები ობო.